მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მაღაზია მუზარადიდან. ეს პატარა მიმოხილვას გავაკეთებთ ერთ-ერთ მოთხოვნად ნახევრად ავტომატზე, Huglu Veyronze. ნუ რენოვასთან ერთად ერთ-ერთი მოთხოვნადი და გაყიდვადი იარაღია. ახლა რაც უფრო მომხმარებელს აინტერესებს, კომპლექტაციაში გამოყვება, ეს არის ჩოკები, ხუთი ჩოკი, თავისი ერთი დამაგრძელებელი ჩოკით, გარე ჩოკით, მოყვება ორი ეგრეთ წოდებული პორშინი, სტანდარტული პორშინი და მაგნუმზე გათვლილი პორშინი, რომელიც 38-40 გრამის შემდეგ მუშაობს. ეს კონდახის დასახრილი მოწყობილობები, კონდახთან მაგრდება სხვადასხვა დახრის გაზიდვის და უკანა კონდახის მისადებები. ეს ჩოკების ფეისი და გასაღები, ანუ კლუჩი. ეს გაზოგადამტენის მილაკების გამწმენდი. ნახოთ, ეს თავის ჩეხოშია. აშურა შეგვიძლია როგორც ნებისმიერი ნახევრად ავტომატი. ასე ხდება. ცერო, ამ ტიპჟირი. ხო, ეს ამის ამ ვეირონში ახლა მეცამაკ ნახევრად ავტომატი ტორუნ პოინტერს რა და რაც მოწყვეს, ეს უბრალოდ ანალოგია, ანუ გადაკოპირება ვეირონს. აი ეს დამჭერი, რაც სრულად კეთავს და ცელულს თქვათ გატეხვის შემთხვევაში, აი ისედაც შეგიძლია ცელულ მოხსნათ, ისეთ ისრულად იარაღი რადგან მეწოდებული ბოლტით ხდება დაკეტვა. გაზგადამტენ მილაკებით ამის ისე გაწმენდა ხდება. ჩავსვათ სტანდარტული პორშინი. ამფერად მაგრდება ყველა. ეს მექანიზმს ანუ ზაქოს ჩავწერთ და შემდეგ ეს შვენი რად კეტავს, იგდიელორ რად კეტავს, როგორც ჩევოს დაკარგვის შემთხვევაში იარაღი შეგიძლია ის უპრობლემოდ. ახალი იარაღი როცა
Huglu Veyron. Poeski. Sorry, not to cheer it. What plus 1? Namas utsa uqnet 7 plus 1, ko? E. Tois damagzelu. Akari keishi. Როგორც ევროპაში ამიღებული. Რო ვაზნებს კეტავს, ორი ვაზნეს დამაგრძელებლის შემთხვევაში, აქ ორი ჩადის და ეს კიდე სტანდარტულ ამ შემთხვევაში. ევროპაში ამიღებული ჩვენ არმია. Ჩაიჩუკი. Это все газгадамтены, რომელიც ზოლი გრავიდან ჩვენურად მუშაობს. ა შეგიძლიათ YouTube-ზე საკმაოდ არის. ბერბოლოგიის უდეს განხილვა ამ იერაღზე, შეგიძლიათ ნახოთ ეჟე. ძიძაქის და შეგიძლიათ ნახოთ. ვიშაც კიდე შეცენაგინოთ მაღაზიის ნომერი იქ არის მითითებული და დეტალურად კეთდნენ ამა თუ რა მეორე იარაღი Huglu-ს მეორე იარაღი იგივე გაზიტენოდი აერიტენოდი G 12 ამის ფასი არის 1500 ლარი ეხლა Veyron-თან შედარებით ბიუჯეტური ვარიანტია და განსხვავება რა არის ეხლა თითქმის სისტემა და ეს წეგალოვაჩვენეთ იგივე აქ, ეხლა ავაცხოთ. ეს დაშლილი მდგომარეობაში გაჩვენებთ თავისი მექანიზმით. ეს თავისი. ვაისი. აგრძელა. თავისი 4 ჩოკი. თავისი კრუჩი. ეს ზედუკანი ხუთი ჩოკი ერთი ზედუკანი ხუთი ჩოკი ეს დამაგრძელებელი 7 უკვე 7 7 ვაზნამდის 1 პლუს 7 ესე სტანდარტულად 4 პლუს 1 პოეჯი ამისი ერთი პოპორში მიყვება სტანდარტული პოპორში გაზიტენოდი კიდე ვიძახი, ან ვაიგიტენოდი. აცხობა კიდე. შემდეგი პრინციპით ხდება ზუსტად ანალოგიური. და როგორც Veyron-ი ასი ლარი როგორც ვიმოდოთ. 1500 ლარში ჩვენი ეს ახალი ჰაცანის ახალი მოდელი 1550 ლარი ეს შედარებით ძველი მოდელი, აი გვერდზე დაუდეთ 1200 ლარი. ეს შედარებით ეს უფრო პლასმასი, ეს უფრო თავის გრავირებით მეტალია. აი განსხვავება პორშინშიც არის. უფრო ეს არის DSP, აი მაგალითად. ეს უკვე მუქი კაკალი. და ესეც რა კარგი დარიზინებული ხარში. და აი მექანიზმსაც უყურებთ. აი მოკლე ზატორი აქ. თუ არა. ხო.
აი ამისგან განსხვავებით. ეს ცერულს. Ну, лайс болодрус. Эс чоке вигурет, როგორ აქ წინ. Ай. Шик чокში აქ ჭრილივით. Ну, ეს რა სამსახურება ვერ ამოხსენით, მაგრამ დაახლოებით ხდები. Ай, вигурет. Эхლა ნოდო ცახსნის რა. Ай, ке поршини, ам ახალ მოდელს, აქ დიდი. შედარებით დიდი სხვა ჰაცანებისგან განსხვავებით. აი ეს დამოტევა. ხო. ჰაცანის ამ ახალ მოდელს აქვს შედარებით სხვა მოდელებისგან რბილი სასხლეტი, ანუ რბილი დამუშვები. აქვს წამოწეული სამი. ხო, აი ეს წამოწეული თამას რა. ბევრს მოსმოს ეს თვალში უფრო კარგად ჭდება. ნუ ძირითა სპორტულ თოფებს აა. დაინტერესების შემთხვევაში აი მითითებულია ნომერი და რეკეთ მობძანდით ჰაცანებში სიახლე. ეს ძველი მოდელი, ახალი მოდელი რა.